ტერიტორიები, რას გვთავაზობს ხელისუფლება და როგორია ოკუპირებული ტერიტორიების თემა წინა საარჩევნო კამპანიაში? ჩემი სტუმარი არის პოლიტოლოგი პატა ზაქარიაშვილი. ბატონო პატა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში, აი, პოლიტიზაციის ახალ წყებას თუ შეიძლება ეს ასე თქვას, მაგრამ უკვე აღარ ვიგებ რა არის ახალი, იმდენად მუდმივი პროცესი არის და ამასობაში თითქოს შეუმჩნევლად საკმაოდ დიდი ტერიტორიები იკარგება ისევ და მზარა აქ ერთიანი რაღაცა ომის ფორმა, მაგრამ ეს პროცესი შეუჩერებელია თანაც, როდესაც აი რაღაც საერთაშორისო პროექტების სივრცეში ტარდება. ახლა რაც მიმდინარეობს, რამდენად ასე თქვა, როგორც ხელისუფლება მომსხოვნე, არ არის დიდად ყურადღების მისაქცევი ან ერთი კრიტიკული განცხადების გაკეთება საკმარისი, თუ აქ რაღაც ცოტა მეტი არის სამუშაო? მოგესალმებით, გილოცავთ ეთერში დაბრუნება. საინტერესო იყო თქვენი ყოფნა ეთერში და დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება გადაცემებიც. რაც შეეხება თქოს კითხვას, რა თქმა უნდა ძალიან დამაფიქრებელია საქმე ისა, რომ ჩვენ რაღაცას გონიერ ოკუპაცია არის ერთი სიტყვა და რაც ხდება ოკუპაციას, ეს სხვა რამეა და ოკუპაცია არა შეგინება სიტყვა, შეოკუპანტო, ეს არ არის. ოკუპაცია არის პროცესი და საფუძვხაროდ ეს პროცესი ხორციელდება გეგმაზომიერად ოკუპანტების მხრიდან და რუსეთის მხრიდან. მოგეხსენებათ, ნუ თქვათ ასე, ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორია საბჭოთა კავშირის დროსაც იყო დაახლოებით 320 კილომეტრია პერიმეტრი და დაახლოებით საკაცრეთი 5 წელს უკან 40 კილომეტრამდე იყო გავლებული. შეიძლება კიდე დაემატა 10 კილომეტრი, არ ვიცი, მაგრამ ანუ ზოგადად კი არის მანდ ადგილები, სადაც არის ხეობები, მდინარის მდინარე და ასე შემდეგ, მაგრამ საკმო დიდი დრო აქვს კიდე ოკუპანტებს, რათა ეს გაავლონ. და ეს ხორცელდება გეგმაზომიერად, თანაც თვალშაცემია. და შეუფერხებლად. და შეუფერხებლად იყო და თვალშაცემია ის, რომ სწორედ აი განსაკუთრებით აი როსახაც განსაკუთრებული პოლიტიკური მოვლენები ხდება ხოლმე საქართველოს შემთხვევაში, არჩევნები, როგორც წესი არ მახსოვს არცეთი არჩევნები, რომ არჩევნების წინ არ ხდებოდეს გავლება საოკუპაციო ხაზის, ეს აშკარა ჩანს, რომ რათა ნავთი დაასხან იმ ცეცხლს, რომელიც ისედაც წინასაარჩევნო კამპანიის დროს საქართველოში ხდება, რათა ეს თემა გახდეს. ხოლო ჩემი აზრით, მაინც მე მგონი, რომ საქმე ისაა, რომ ჩვენ კონფლიქტები გვახსენდება მხოლოდ როცა აი ბორდერიზაცია ხდება, კიდევ სუბსუბუქი შემთხვევაა, იმიტომ რომ კიდევ უფრო მძიმე შემთხვევებია, როცა ადამიანების გატაცება ხდება და კიდევ უფრო მძიმე, როცა კოლობები ხდება. ჩვენ და საფწუხარო და საუბედუროდ ბოლო 4 წლის განმავლობაში რამოდენიმე კოლობა იყო, სადაც აშკარად ქვია ამძიმებს სიტუაციას, მაგრამ თუ არც კოლობები არ ხდება, არც მოსა გატაცება არაა და არ ბორდერიზაცია, გვავიწყდება ხოლმე და არ და ეს არ არის მხოლოდ კონფლიქტები, არ არის მხოლოდ ასეთი ეპიზოდების ნახვაც საკონტროლო. ანუ ისეთი თუ რუსეთი გადაწყვეტს, რომ ეხლა აღარ ავანერვიულებ ქართველების სიმშვიდეს და იწვნენ თავის სიმშვიდე წყნარ თავის ტახტებზე და აღარ განახორციელებ ბორდერიზაციას, შეიძლება ყოველას დაგვავიწყდეს. ეს ყველაფერი არის შედეგი კონფლიქტისა და თქვენ კითხვაზე რომელი გაგძლდება ეს ვიდრე კონფლიქტის მოგვარება და არ ანუ მარტო ბორდერიზაციის წინააღმდეგ ეს დაახლოებით იგივე ახლა ყველა ჯანდაცვაზე ლაპარაკობთ, გესმის თუ არ გესმის ეს საკითხი. ეს იგივეა, რომ სიცხეს წინააღმდეგ იბრძოლო მარტო, თუ ადამიანს სიცხე აქვს. სიცხე არის რეაქცია რაღაცაზე, ხო? ანუ თუ ჩვენ ამ მიზეზები არ შევისწავლეთ, თუ რატო არის ეს ბორდერიზაცია და საიდან მოდის, ეს არის მოგვარებელი კონფლიქტი. თუმცა ბატონო პატა, აი ამ პროცესშიც ხელისუფლება ძალიან ჩაკეტილია ხოლმე და რაღაც ერთგვარად თითქოს ოპოზიციაში თორე იმას განცხადებებსაც კი არ გააკეთებდნენ და როდესაც ვდილობთ, რომ რაღაცნაირად სახელმწიფომ რაიმე პოზიცია და ყველა ჩვენგანმა ამ პროცესში ჩვენი რაღაცა როლი ვიკისროთ. ხელისუფლება ამაში ყოველთვის ჩაკეტილია. ამას ჩვენ სულ მუშაობთ, მაგრამ რას მუშაობს, რაში აისახება? ან შეიძლება პროცედურები, ახლა ეს ფრთხილი თემა არის, არ გამოხატო, მაგრამ შედეგები თიმშე. რა თქმა უნდა, მაგალ გულსაწყვეტია, ნუთ ეხლა სიტყვაზე გარკვეული პერიოდი არ იყო მინისტრი თანამდებობაზე და უცებ დაინიშნა უცნაურად ადამიანი, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს კონფლიქტებთან. მე იმ ქალბატონთან არაფერი პრობლემა, ანუ მიუღებელი არაფერი არა, კაი დიპლომატი ყოფილა და ასე შემდეგ, მაგრამ როცა საქართველოსში არის საკმაოდ სერიოზული სპეციალისტები, ბევრი არა, მაგრამ სულ ცოტა 7-8 კარგი ექსპერტია მაღალი კლასის, რომ შეუძლია ყოფილიყო კონფლიქტების დარგში სპეციალისტი, უცებ ნიშნავ ადამიანს, რომელსაც არაფერი საერთო არავინ არ იცნობს მას კონფლიქტებში და ეს რა მესიჯია? აი რა შეტყობინება აფხაზი ფაქტორი მან ძალიან მაღალ ფასიდებს ურთიერთობებში. ძალიან ცუდი მაგალითია, ეს არ უნდა, მაგრამ უხეშად თქვა, შეიძლება ჯანდაცვის მინისტრი მოიწვია უცხოეთი და უხეშად თქვა, ან იუსტიციის მინისტრი, არა ეკონომიკის, აუცხოეთი, უნივერსალური თემებია, მაგრამ ორი თემაა ვერაზო საგარეო საქმეთა მინისტრ ვერ მოიწვია უცხოეთი, იმიტომ რომ ეს ძალიან სპეციფიური სახელმწიფო თემა და მეორე კონფლიქტების თემა. კონფლიქტი იმდა სპეციფიურია, რომ მხოლოდ ადგილობრივი სპეციალისტი უნდა ყავდეს. ანუ და ამ დროს თუ უნდა ყავდეს, თუ ამაზე თანხდებით, მაშინ აა გამოძვრდილი სპეციალისტი უნდა იყოს, ვინც წლებია მუშაობს სამსახურში და ყავს
ის მაგნით ყავს. ხომ არ გააკეთე ამით ხელისუფლების ეს რიტორიკის დონეზე დარჩეს მართლა. უცებ, უცებ მე შევდეს პიროვნულად არაფერი მიუღებლობა არ არის ამ გოგონ ამ ქალბატონის მიმართ, მაგრამ ის როც ასეთ ადამიანს გამოუცდა ადამიანს ნიშნა, ამდე ხოლმე გამოსული ადამიანები ნიშნებოდნენ. მოგწონდა არ მოგწონდა სხვა საკითხია, მაგრამ გამო მის ვერ ეთყოდი რომ გამოუცდელი ხარ და შენ არ წარმოდგენ რა კონფლიქტებში. ყველა თქო. ამიტომ როც უცებ ეს აფხაზები და ოსები ფიქრობენ ეს რა არის? რა შეტყობინება? ამით რითი თქმა გინდა რომ არ გაინტერესებს კონფლიქტის საერთო თანო შეთვის კომპლექტი დახურული თემაა. თან ბოლო პერიოდში თითქოს რაღაცა მესეჯები წამოვიდა, ახლა გასაგებია რომ ისინი თავიანთი ინტერესები დანახორცელებენ, მაგრამ რაღაცნაირად მე მეჩვენება და ამ თემაზე მე წლებია ვარ თქოს ჩემთვის დაკვირვების დონეზე ვმუშაობ ხოლმე სტატიებს ასწერ რომ ერთგვარად ისინი ცდილობენ გამოიხედონ აქეთ ხარეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და თქვენ რა თქმა უნდა ბევრად უკეთ, რომ რუსებთან ყოველთვის დიდი პრობლემები აქვთ, მაგალითად იგი აფხაზეთში რაღაც გარკვეული საღდენი თურქეთის მხარე იყო ხოლმე, იქაც პრობლემები აქვთ ძალიან ბევრი და ახლა გასაგებია რომ თვითონ ეგრეთ წოდებული სახელმწიფოებრივი მიზნებით თუ კეთილმეზობლური ფაქტორებით, მაგრამ აქამდე თუ საერთოდ ჩაკეტილი ჰქონდა კარი საქართველოს დანარჩენ ნაწილთან, ახლა თითქოს ეს დაინტერესება ჩდება და მე პირადად ვერ ვხედავ ჩვენი სახელმწიფო თუ ცდილობს რომ ეს მომენტი გამოიყენოს სადღეგრძელოებს ვისმენ მარტო მე ალბათ 2000 წლიდან მოყოლებ 2002-დან. აშკარაა რომ რა თქმა უნდა ასეთი კარგი პირობები დიალოგისთვის ერთი იყო ბაღავშის დროს ნამდვილად და მაგრამ ამას ამოთხოვობდა კიდევაც და მე მოლდონდი გარდაიცვალა უცნაურად, მაგრამ მაშინ იყო და ეხლა გაჩნდეს პირობები, როცა აფხაზები იხსნებიან. ბუნებრივია, როცა ამბობენ მოლაპარაკება მინდა, ბუნებრივია, მათ თავის ინტერესები გააჩნია. ეხლა მე ხელ მოლაპარაკება მინდა, რათა საქართველოს კოჭი გაუგორო, ეს არ იქნება. ბუნებრივია, შეხარ სახელმწიფო, შეხარ აღიარებულ სახელმწიფო საქართველოს და როცა შენ თავაზობს მოლაპარაკებას, თუ არაღიარებული და აშკარად სხვა კოთასე წოლით კატეგორიაში ყოფი ძალა ის ვერ მოგერევა შენ საერთაშორისო თანამეგობრობა გამომდინარე, თუ თამამად უნდა შეხვიდე მოლაპარაკებებში. ბოლოს შენზეა დამოკიდებული როგორ ჩაივლის მოლაპარაკებები, რაც არ მოგეწონა მას ხელს არ მოვაწერ, იმას არ შეთანხმდება. ჩვენთან აი ეს ფორმატები ბატონო პატა, რაც არის ხოლმე ზირთად წვავე საკითხებზე რეაგირების ის ხდება ოთხხრივი შეხვედრები და ჟენევის ფორმატი და ასე შემდეგ. ეგრეთ წოდებული მეტაფორულად უფრო ვიტყვი, შედარებით მშვიდობიანობის პერიოდში რაღაც საერთო ხედვებზე და პერსპექტივებზე საუბრები თუ მიდის ამ ფორმატში, რაც ჩვენ გაგვაჩნია ოკუპირებულ ტერიტორიებთან ურთიერთობაში. არა, რაღაც საკითხებზე მიდის ნამდვილად, იქ არის, მაგრამ ეს არის პოლიტიკური საკითხები. ქართული პოლიტიკა, ანუ კონფლიქტის მიმართ არის ორ ნაწილისაგან შედგება. ერთი არის სოციალური, ეკონომიკური მიტყოდი და მეორე პოლიტიკური. საწუხაროდ პოლიტიკური მიმართულება საერთო ჩაიკეტა. ჩემ დროს კიდე რაღაცები კეთებოდა, მე მეტი მინდოდა და ნამდვილად უკმაყოფილო ვარ, მაგრამ უამრავი ფაქტორები იყო, რის გამოც იმაზე მეტი ვერ გავაკეთეთ, ასე ვაკეთებთ, მაგრამ სოციალურ ეკონომიკური მეტაკრებად მუშაობდა, მედიცინა, ეკონომიკური რაღაც საკითხები, არქივების, საარქივო მასალების გაცვლა, იქ იგივე აი ფამა საქვია, ეს ეკოლოგიური საკითხები, ფაროსანა და ასე შემდეგ. ანუ უამრავი საკითხებია იგივე, რა ვიცი, ეხლა ქვია, ძეგლთა დაცვის მართულებით რაღაც პროექტები ხორციელდება, ენების საკითხები, განათლება, ნუ არის რაღაც საკითხები, რაზეც ვერ იტყვი, რომ პროცესები არ მიდის, მაგრამ ეს არც ერთი მათგანი არ ეხება პირდაპირ პოლიტიკაზე. თავისი წესრიგის თემებია საერთოდ ჩემში და არა პერსპექტივა. პოლიტიკა ჩვენ დროს, როგორც კოალიცია ქართული ცნება იყო, ჩვენი ამოცანა იყო, როგორც ღოთხილამურები, სოციალურ ეკონომიკურ უნდა ყოფილიყო აუცილებლად პარალელურად პოლიტიკასთან ჩაბმული, რათა რაღაც გარკვეული დივიდენდები მიგვიღო. ეხლა ფაქტიკურად ჩვენ ფულს ხარჯავთ რეალურად და ეს კარგია, ცუდი არაა. იგი ენგურხესთან თანამშრომლობა და უმომრავ სასაკითხები, მაგრამ პრაქტიკულად თითქოს რაღაც გადასახას ვიხდით, ანუ რაღაც ხარკს ვიხდით, უშლებ ასე გამოდის, იმიტომ რომ ეს ფული და ეს სოციალურ-ეკონომიკური საკითხი პროექტები არ ხურდავდება თუ არ ხდება მასი გადადნობა პოლიტიკაში. და ამ დროს ძალიან ჯიუტად ჩემს აბსოლუტურად გაუგებარია, ძალიან ჯიუტად სასახათობოთ ჩვენ გვაქვს კონტაქტები აფხაზურ საზოგადოებასთან და პოლიტიკოსებთან არა. ანუ არ და სხვა დარგამოვა ეს ჟენევაში ვის ლაპარაკები, საზოგადოებას ლაპარაკები. იქ მათ პოლიტიკოს წარმო ხვალ სიტყვაზე რაღაც ჩატარდა უკანონო არჩევნები აფხაზეთის ტერიტორიაზე ან სამხრეთოსეთის ტერიტორიაზე და ვინც იმარჯვებს ყოველდ საქართველოს კალდულებს შეუსაბამოდ. ის მოდის ჟენევაში, შემას მაინც ლაპარაკები, გინდა არ გინდა. ანუ პოლიტიკა ჩართული ამ პროცესებში და რაღოთაც ეს დამალობანას თამაში, რომ თითქოს მე პოლიტიკოსებს არ ლაპარაკები, არაფერი ეფექტი ამას არ მოაქვს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ხდება ის, რომ ჩვენ ფულს ვიხდით. აუცილებელია ჩვენ ეს პოზიტიური ვალდებულება სახელმწიფოსი, ჩვენს მოქალაქეებს თუ მათ არ უნდოდეთ ჩვენთან თანამშრომლობა, შენ ვალდებული ხარ, როგორც შობელი ვალდებულია შულზე იზრუნოს, ჩვენ ვალდებულია ჩვენს მოქალაქეებზე ვიზრუნოს, ეს ჯანდაცვა იქნება თუ სხვა მიმართულებები, მაგრამ ამის იოლად შეიძლება გადადნობა და ეს გადახარშვა პოლიტიკაში და ეს გაჩერება
გაერებულია დღეს რაც აშკარად თვალშეცემდა. სულ ამას თავაზობენ აფხაზი ჩვენი პარტნიორები, ვიტყოდი, მაინც საქმე პარტნიორები არიან. მით უმეტეს რომ ეს ძველი თაობა ის ხალხი ვინც ახლა აღღერებს ქართულ ხარესთან ურთიერთობებს და გამოსული პოლიტიკოსები ათაჟი უფრო გამოსული არიან ქართულ აფხაზ ურთიერთობებში ისინი ვიდრე ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება. იგივე ანქვაბი იქნება თუ შამბა იქნება, აი ვიცი ქვია ძაღლები ხავ შეჭმული თუ შეიძლება სიტყვას ამიმართულები და ამ დროს ჩვენ ხელისუფლებაში პრაქტიკულად არავინ არ არის ვიცაც აქვს ეს ინსტიტუციონალური გამოცდილება და ცოდნა თუ როგორ ელაპარაკონ ამ საკმაოდ სერიოზულ გზვიგენებს პოლიტიკაში, რომელმაც გამოიარა საბჭოთა კავშირთან მოყოლებული მთელი ეს პერიოდი პერიპეტიები, როგორც ქართულ მხარესთან თანამშრომლობაში და ბრძოლაში, ისე შიგნით თანამშრომლობაში და ბრძოლაში. უკვე საკმაოდ გამოიგზენი არა სერიოზული ფიგურები და ჩვენი მხრიდან არანაირი რეაქცია არა და მიყურებენ ამ ოპოზიციას, რომელიც ძლიერია ამ შემთხვევაში, ასე ქვია, ოპოზიცია, ქართული ოპოზიცია, რომელიც ჩასაფრებული იყო თავისი წოდვები აქვს დამალული სადღაც კარადაში, თავის ძველი ჩონჩხები აქვს და მათ არ უნდათ რომ ეს გამოჩდეს. ამ 2008 წლის ფაქტორი და რაღაცაა, ჩასაფრებულია ბერი უფრო კარგად იციან სადარი პრობლემები, ვიდრე ხელისუფლებამ. როგორც კი ხელისუფლება მიუახლოვდება იმ გზა, საიდანაც შეიძლება დაიწყოს პროცესები, მაშინვე უწყებენ კრიტიკას და ესენ ძალიან შეშინებულები არიან, ოღონდ არ გაგოკრიტიკონ მით უმეტეს არჩევნების წინ და ეს მოდუნებული სიტუაცია. აი თქვენ ოპოზიცია ახსენეთ და აი ძალიან საინტერესოა ახლა წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლება ერთი ნაწილი რაც ვისაუბრეთ, მაგრამ ოპოზიცია ოპოზიციის გეგმებში, პროგრამებში, ხედვებში რამდენად საქმიანად დაისახება და აქტუალურად ოკუპირებული ტერიტორიების თემა და ეს ყველაფერი მიდის თვარას ლეგზელოში. აი თქვენ როგორც სპეციალისტი, ექსპერტი, მათ შორის მოხელე იყავით და ამ რამდენი წელი ამ თემაში მუშაობთ. თუ ხედავთ რომ ოპოზიციურ პარტიებს ამისადმი საქმიანი დამოკიდებულება, ნუ სადაგრძელებს ყველა ვიწახით, მაგრამ საქმიანი პროგრამები, ნაწილები, რომლებშიც იქნებიან ხელისუფლებაში რაღაცა მნიშვნელოვანი ხედვა, სტრატეგია ბოსტობოს, ან თუ არა და სხვა რომ მოვიდეს იმისთვისაც კი სახელმძღვანელო რო იყოს. აი ოპოზიცია როგორია ასეთ დროს? აშკარად ჯერში ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც მეტნაკლებად ჩამოაყალიბა რაღაც ლოგიკური საპროგრამო მიმართულებები, ეს არის ლელო. ნამდვილად არა ვარ ახლა რეკლამას არ უწევ და ნამდვილად არ მიმაჩნია ლელოს მეც მოველდი ხუხდა თქო, მაგრამ ერთადერთი პარტია, რომელმაც უკვე გამოაქვეყნა საინტერესო ხედვები, რომელიც სხვებსა გამოქვეყნებია, იგივე რომ თბილისი უნდა გახდეს ცენტრი რეგიონის კავკასიის რაღაც ის არის რაღაცებია, რაც აშკარად სხვები გაურბიან. მაგრამ სხვაზე სხვა მას მესმის იგივე მაგალითად მეტნაკლებად კონფლიქტებზე ორიენტირებული ასევე ევროპული საქართველო მათ აქვს გამოცდილება, მაგრამ მთელი მათი ნარატივი არის ანტირუსული მხოლოდ. ანუ როდესაც ხელისუფლება ართავს დასავლეთ რუსეთის წინააღმდეგ, ესა მათი მთელი, ანუ იქაც ლაპარაკი არა არანაირად მათთან დიალოგზე აფხაზუთოს უფხარებთან. ლელო ამას ამ მინიშნებებს აკეთებს აშკარად, მაგრამ ევროპულ საქართველოს აშკარად ჩანს, რომ თავის ძველი ნარატივი იყო, იმის გასაცხრება უნდათ, რომ ყველაფერში დამნაშავებ ხოლმე რუსეთი, მეთახმები რომ პრაქტიკულად ბევრამეში, მაგრამ არის უამრავი სხვა სფეროები, სადაც რუსეთ შეშება გამოვაცალოთ საყრდენები, თუ ჩვენ დაველაპარაკებით ოსურ და აფხაზურ ხალხს, მაგრამ ნაცულ მოძრობას მე ვერ ხარ, ჯერ არ გაუჟღერებია პროექტ საპროექტო რაღაც საპროგრამო მიმართულებები, ჩემს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე სხვადასხვა პროექტებში ვარ და ყველა საინტერესებს რომელ პოლიტიკურ პარტიას რა ხედვები აქვს კონფლიქტებზე, მაგრამ ჯერჯერობით ესეთი არ დაწყებულა პროგრამების გამოქვეყნება. დეოკუპაცია ცებძანეთ, როგორც წესი არის სადაგრძელებელი და დეოკუპაცია, ძმობა, უმცროსი ძმები დაახლოებით ამ ტიპის რიტორიკა, რომელსაც არც არავინ არიღებს, მაგრამ ნუ ხელისუფლებაზე უნდა ითქვას, რომ პრაქტიკულად ცდილობს არ იყოს აგრესიული რიტორიკა, რაც ადრე უფრო შეიმჩნეოდა, უფრო ზომიერია რაღაცნაირად, უფრო მაგათ გახარია, მაქსიმალურად ცდილობს რომ თავიდან აირი დოს ესეთი ძაფრი განცხადებები აფხაზურ და ოსურ მხარეს საზოგადოების მართებაში ასეს არ ერიდებოდა სიტყვაზე იგივე ბახტაზე. ბახტაზე უფრო ესეთი იყო, ქვია, გამოწვევად ხშირად იყენებდა ხოლმე რაღაც აგრესიულ რიტორიკას და რაღაც გამოწვევ რაღაც ფრაზებს, რაც გახარიასთან არ არის. აშკარად არ შეცვალა მშვიდობიან ფრაზეოლოგიაზე, მაგრამ გაუქმა აგრესიული ფრაზეოლოგია. ეს ჩანს აშკარად. ანუ ჩვენ გვაქვს ასეთი სურათი დაახლოებით. სახელმწიფო, რომელსაც აქვს ოკუპირებული ტერიტორიები, ძალიან ბევრი დევნილი, რომელსაც ყოველდღურად ართმევენ ტერიტორიებს და დევნაშია მოქალაქეები, ასე ვთქვათ, სადემარკაციო ხაზთან ახლობლობაში. ასეთ სახელმწიფოში ხელისუფლება მაქსიმალურად აპასიურებს პროცესს ამ ყველაფერთან და იძულებითი განცხადებების რეჟიმშია და ოპოზიცია, რომელიც ერთად არ რაღაცა ფორმალური იდეის ფონზეა, კარგი სურვილების ან სადაგრძელოების. აი ამ მოცემულობაში მე პირადად ცოტა სკეპტიკური განწყობა მექნება, რომ რაიმე პროცესი, რომელიც სულ დინამიური უნდა იყოს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ამან აწლეულების მერე შეიძლება მიიღოს შედეგი, მაგრამ დინამიკა არ უნდა შეჩერდეს და არ უნდა იყოს ჩაკეტილი თემა.
აი რა პერსპექტივებს ქმნით ჩვენ, აი ვართ აი ამ რეჟიმში, როგორ შეიძლება ეშველოს ან გატაცებებს, ან ბორდერიზაციის განუწყვეტელ პროცესს, ან დევნილების უკვე მე მგონი შეიძლება იმას გაიგოს, რომ ახსენოთ ფრაზა დევნილების დაბრუნების პერსპექტივას. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მათ შორის არც ეგრეთ წოდებულ აფხაზურ მოსახლეობას არ ექნება არასოდეს და ხელისუფლების ლეგიტიმაცია, სანამ ისე აუმჩეველი თავიანთი გადასახედიდან რომ თქვა დევნაშია. თვითონ ყავთ დევნაში თავიანთი პოტენციური აუმჩეველი, ვიც მაგალითად სოხუმში ოჩამჩირიში გაგრეში დაიფათა. კი. არა, ნუ აშკარაა რომ დღევანდელი ხელისუფლება ნამდვილად არ არის მზად. ამიტომ ეხა ყველა არის მოლოდინის რეჟიმში არჩევნების გამო. ეხა როგორ ჩატარდება არჩევნები და რა შედეგები დასრულდება, მაგრამ მე ვერ ხედავ ვერც ერთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც კაფეო ჩამოყალიბებული პროგრამა კონდეს სწორედ ორიენტირებული კონფლიქტებზე. როგორც საქართველოში კონფლიქტის კრიზისი, ეს პოლიტიკური კრიზისი გაგრძელდება კიდე დიდხანს, აღმოჩანს ამარჩევნების შედეგად აღწალები თანაბარიკება როგორც ახლა არის, იქნება არაკომფორტულ არკომფორტულ ზონაში მყოფი ხელისუფლება და საკმაოდ ძლიერი, ღონიერი, აგრესიული ოპოზიცია, რომელიც არ მისცემენ ერთმანეთს საშუალებას რაღაც გარკვეული პოლიტიკური გატყვილები იქნას მიღებული კონფლიქტის მიმართულებითაც, სხვა მიმართულებებიდან გამომდინარე მიუხედავად. და შეიძლება გაგრძელდეს 24 წლამდე და მეორე 24 წელს როცა ჩატარდება არჩევნები, მე მედია შეიძლება მანამდე იყოს, მაგრამ მანამდე გულახდათ გითხრათ, მე ვერ ხედავ ვერანაირ პერსპექტივებს მეც და ამასობაში აფხაზებს კარგავთ, კარგავთ არა სამუდამოდ, არა აი ამ კონტექსტს, ანუ ის რომ აფხაზური საზოგადოება ხარ მზად არის დიალოგისათვის, ჩვენ ამ კომპონენტს კარგავთ, იმიტომ რომ მე ვერ ხედავ ვერავის ვინ პოლიტიკურ დონეზე ბუნებრივია, რომ გავა აფხაზურ ხარესთან დაელაპარაკება არ ჩანს არანაირად, მაგრამ მე მაინც ველოდები, როგორ დაკომპლექტდება ახალი თავრობა, კოალიციური იქნება თუ არ იქნება კოალიციური, ერთი პარტია შექმნას თუ რამოდენ პარტია და აქედან გამომდინარე ეს სეგმენტი, ეს მიმართულება, ეს კონფლიქტის მოგვარება ვის მეურვეობის ქვეშ დარჩება. ამას ჩემს მიშულობა ხდება. აშკარად ჩანს, რომ დღეს ეს არის მიგდებული თემა. ხომ არ გახდაო, ხო, აი ერთგვარად უკვე უინტერესო თემა. და რაღაცნაირად წამგებიანი რომ არ შეხედე რაღაცა ფრაგზას ისვრის ან ოპოზიციური პარტია ან ხელისუფლება და რაღაცნაირად აღარ არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური სპექტრისათვის ეს თემა, რომელიც წლების წინ ბევრად აქტიური რა როგორ წავიდა სხვა საქმე, მაგრამ თქვა 2003-ის მერე ძალიან აქტიური. კიდევ თემასთან მიუახლოვდით, მე მამტკივა, მე შეშაბეჭება რჩება, რომ თავარია საქართველოს არ დაბრალდეს და საქართველოს ხელისუფლებას არ დაბრალდეს, რომ კარგავს აფხაზეთს და საქართველოსაც. ეს მეც განსთან მაგ. თავარია დაბრალდეს რუსეთს. და ეს ნარატივი წამოიღო, წამოვიდა ნაციონალურ მოძრაობიდან თავის დროზე, როცა 2008 წელს მიხვდნენ, რომ თურმე ისე არ იყო ყველაფერი, როგორც მათ ეგონა და რუსეთმა საკმაოდ ეფექტურად მოატყუა და ჩაითრია კონფლიქტში და შემდეგ მიიღო ისას მას უნდოდა და შალზე დატოვა, თუ შეიძლება ასე ითქვა, სარელზე დატოვა საქართველოს მაშინდელი ხელისუფლება. ეს ნარატივი გრძელდება, რომ ყველაფერში რუსეთია დანაშაული, რათა მე ხელები დავიბანო და ხო ხედავთ, ასეთი აგრესიული სახელმწიფოა რუსეთი, თქვენ დასავლეთ ევროპა ვარაფერს არ აკეთებთ, არ მეხმარები და აბა მე არ ვქნა, მე მარტო ხო ვერ დავიბრუნებ, მე ვარ სხვეპლი, მე საცოდავი სახელმწიფო, რომელსაც არ შემწევს უნარი ასეთ აგრესიულ ძალას გაუმკლავდე. დაახლოებით ეს ნარატივია, მე ძალიან გულწრდება თუ ეს დადასტურდება, მაგრამ განსთარი ესეთი, რომ თავერეთ ჩვენ არ დაგბრალდეს რომ კარგავ ტერიტორიას. ნახეთ, როგორც კი ვინმე რამე სიტყვის, იგივე პრეზიდენტი სიტყვაზე ხშირად არც მე არ მომწონს ხოლმე, მაგრამ არაფერი განსაკუთრებულ საგანგაშოს არ ლაპარაკობს, ლაპარაკობს შე შემთხვევაში არაზუსტი ფრაზებს ისვის ხოლმე. მაგრამ არიქადა ყველა ჩასაფრებულები არიან, ეს დააზარალებს საქართველოს. საქართველოს არაფერი აღარ დააზარალებს 2008 წელს. მაგრამ თუნდაც დამნაშავის დარქმევა, თქვა დავარქვით ეს ხო გაიარა ამ ეტაპა. ანუ რაღაცა ეტაპამდე მივდივართ დამნაშავის ძებნით. გავიარეთ. შევთანხმდით. Ну, ვიღაცები ვერ შეთანხმდნენ, მაგრამ გაჩნდა უტყვარი აზრი, რომ არ დავიყვანოთ პროცესი სახელმწიფოს დანაშაულამდე, მიუხედავად იმისა, როგორი ხელისუფლება მართავდა და რამდენად სწორად. ეროვნული ნიშნულობის ფაქტორი მარა. კარგი, ჩაიარა, შემდეგ რა ხდება? ეხლა არჩეულია ეს, ეხლა ორი სასამართლო პროცესს ველოდები ჩვენ ერთ ხალხის და მეორე სტრასბურგში. და იმედია, როცა დასრულდება ეს პროცესები, მე არ ამგონია, რომ ეს პროცესი სასამართლო შედეგები იყოს ჩვენთვის ძალიან იდეალური და სასიხარულო, მაგრამ არც ძალიან ისეთი არ იქნება, ანუ რუსეთსაც არ დაანარა, მე მგონი ისე მიდის ყველაფერი, რომ სადღაც ნეიტრალურ გადაწყვეტილებას მიიღებენ. და შესაბამისად ჩვენ აი რაც გვბძანეთ, უკვე გვექნება საშუალება ახალი ეტაპიდან დავიწყოთ. ვიდრე სასამართლო პროცესები არ დასრულებულა, ჩვენთან არის რაღაცა კომპლექსი შიდა, რაღაც პოლიტიკური, რაღაც არასრულყოფილების კომპლექსი, რომ არიქადა არ შეიძლება ამას ლაპარაკი. მე თვითონ შეიძლება, მაგრამ რა კი საზოგადოების კონსენსუსი არსებობს ესეთი, რომ არ შეიძლება ჯანდაბას დაველოდოთ მაქსიმუმ ერთი წელი. თუ სასამართლოს გადაწყვეტილებაც ისეთი იქნება, რომ ყველამ თავის შეტყობინება მიიღოს იქიდან როგორც ხდება ოკუპანტებმა ოკუპირებული ტერიტორიების წარმომადგენლებმა, ჩვენთან პოლიტიკურმა ჯგუფმა და ასე შემდეგ. მე შეიძლება უფრო ლეგიტიმურად და უფრო თამამად აისვას თქვენი კითხვა, რომ კაი და ჩაიარა ყველაფერი მე ხარშვებით.
და ეხლა ეხლა ვიპოვოთ, ჩვენში ვიპოვოთ უკვე დამნაშავე თუ არის ვინმე, იმიტომ რომ როგორც ჩვენ თუ ჩვენ თავს ხერპლავთ და რუსეთი არის აგრესორი, ოსური და აფხაზური საზოგადოებები ძალიან ცალ თამამად ლაპარაკობენ ევროპელებთან ჯენევაში და ასე შემდეგ, რომ ისინი არიან ხერპლი და ჩვენ ვართ აგრესორები. ასე რომ ეს არის ძალიან მოჯადებული წრე. ჩვენ მხოლოდ საქართველოს ჭირდება კონფლიქტის მოგვარებაში ტრანსფორმაცია. ანუ შეცვალოს თავის სასარგებლოდ პროცესები. აფხაზებს აწყობთ რაც არის. ანუ მათ კარგად იცოდნენ აღიარება საერთაშორისო დონის არ იქნება დიდხანს, ამიტომ ისინი ელოდებიან სიტუაციის შეცვლას. მაგალითად, სიტყვაზე პუტინმა ეხლა გაიხანგრძლივა ვადა 15 წლით დაუშვა, 10-15 წლით, ხო? სულ სასიამოვნოდ აფხაზებს ეს გულახდათ თქვა. მაგრამ ისინი მზად არიან დაელოდნენ ამ 15 წელს. იქნებ მე რაღაც გამოჩნდეს მათ სასარგებლოდ. თითქოს ყირიმის შემდეგ თითქოს ყველა დარწმუნებულია, რომ ეს მათ სასარგებლო სიტუაცია არ იქნება, მაგრამ თუ პუტინი გადააგორეს თქვა ასე, იქნებ რაღაც უკეთეს წამოვიდეს. ასევე რუსეთი თulis რომ დაიღლებიან აფხაზები და ოსები მოლოდინი დამოუკიდებლობას და ერთხელ იქნებიან და ახლა ბელორუსიას მიხედავს იქ რაღაც რაღაცები და იქნებ ხელახლა დაუბრუნდეს მათ ანექსიაზე საუბარს უფრო აფხაზებთან მიმართებაში ცხინვალი პრინციპში თანახმა. ერთადერთი მხარე ჩვენ ვართ საქართველო, რომელსაც არ აწყობს არანაირი დროის გაწევა. აფხაზებს აწყობს პირობითა და ოსებს და რუსეთსაც აწყობს. იმპერია და მშვიდად არის და ჩასაფრების მომენტშია. ჩვენ ყოველ წუთს კარდა ყოველ წას კარგავთ. და რატო ვართ ასეთ მოდუნებულ რეჟიმში და რას ველოდებით არ ვიცი. ისინი რას ველოდებენ მესმის? რუსეთი როგორ იქცევა? ჩემს გასაგებია. კი, მაგრამ ჩვენთან სტრატეგია რაღაცებში არ ცვლება. მაგალითად, რაღაც გარკვეული კომუნიკაციები რომ ქონდა იქ ცხოვრება ახალგაზრდებთან, რომ მითქვამს ხოლმე, ასე ვთქვათ, მიმოწერით, რომ თქვენ სამწუხაროდ საკუთარი ფეხბურთის გუნდიც კი არ გეყოლებათ, ვისაც ვინმე აღიარებს, რომელსაც შეუძლია საკუთარ. ხო, მაგას გაჩერებული იყო ჩემპიონატი თეთრის ეროვნული. კიდევ უფრო რაღაცა გაუარესებული კრასნოდარად იქცა, ასე ვთქვათ, აფხაზეთის ნაწილი. მაგრამ ხელისუფლება, პოლიტიკური ჯგუფები, რაღაცა რიტორიკასაც კი არ ცვლიან. ანუ მე მაგალითად გონია, რომ ჩვენი ძალისხმევა ერთი მხრივ დაწავიდეს იქითკენ, რომ მათ კიდევ ერთხელ გავაცნობიერებინოთ რამდენადმე პერსპექტივები 21 საუკუნეზეა თალაპარაკი. ეს არ არის 80-იანი წლები, რომელმაც ის უნდა გააცნობიერო, რომ მათი თვითრეალიზაცია მათ შორის იქაც მოდის, ხომ, ახალგაზრდა. მე ხარ ძალიან უნიკალური სიტუაცია, მართლა ახლა ქვია დაწუნება წარმოვიდა, ვიცი ჩვენ ურთიერთობები გამომდინარე, რომ მართლა არსებობს ამჭიდო კონტაქტები იყო და არ არსებობს თემა, რომელიც არ შეიძლება აფხაზთან გაიხსნას, არ განიხილოს. ძალიან გულახდილა და გულწრფელადაც კი, რომ სადმე დივარ და ყირიმის შემდეგ ძალიან შეიცვალა კონტექსტი. ყველა კარგად ხედავს, რომ რუსეთი, ყირიმი, კრასნოდარის მხარე, აფხაზეთი, ეს ნახევარმთვარე შავ ზღვაზე, როცა მთელი შავი ზღვა არის უკვე ნატოს, თქვა ასე, ტბა, მთელი რუმინეთი, ბულგარეთი, თურქეთი და საქართველო და უკრაინა მიესწრაფიო ნატოსაკენ, რუსეთს არაფერი არ დარჩება გარდა იმისა, რომ აფხაზეთი ახლიდან არ გაუშვოს. მათ კარგად იციან, რომ შემდეგი ყირიმი არის აფხაზეთი და ამ ფონზე ჩვენგან ელოდებიან, ну არ არსებობს თამამი თემა გულახდათ გეტყვით, რომელსაც მართან არ შეიძლება ლაპარაკი. იგივე რომ აი ხო ხედავთ ყირიმში რა მოხდა, ახლა ასაპირებთ. და როგორც წესი ლაპარაკი შედის საბოლოოში იქამდე, რომ თქვენ ვთავაზობთ. შეიძლება სპეკულაციურია ნამდვილად და და უკვე მოხერხებულად იცენ ხოლმე ამის შემოგდება. რას თაბაზობ? მაგრამ ისო რას თაბაზობ, როცა შენ არ აგაქვს პასუხი, რას თაბაზობ? რა თქმა უნდა, ჩიხში გაქცევს ეს მომენტები და ისინი ჩიხში არიან. ჩვენივე თუ შეიძლება ასე თქვას მიზეზის გამო, რომ არანაირი არ ხდება ჩვენი მხრიდან რამე გარკვეული განხილვები და ის ფაქტი, რომ იქიდან ორი ახლა ბჟანიას არ ვიცნობ სიმართლე გითხრათ და ამიტომ დარწმუნებული ვარ, არ მეჭვის ამეპარება მის გულწრფელობაში, მაგრამ ანქვაბის და შამბას პოლიტიკა კარგად ვიცი მე და ისინი რომ ასე თამამად ჯიუტად იმეორებენ, რომ საჭიროა დიალოგი და ჩვენი მხრიდან ვიძახით, რომ ჩვენ საზოგადოებასთან გვაქვს დიალოგი, იქნებ შეატყობინონ ანქვაბს და შამბას, რომ იცი და გვაქვს დიალოგი. თან აფხაზეთ ძალიან პატარა სამისად, რომ დაყო საზოგადოების და პოლიტიკის მართვის ნაწილი. ისინი მართლა დღეს არავინ არ არის ადამიანი ქართულ ხელისუფლებაში, რომლებიც გავა რაღაც გასვლა იოლია, მითხოთ ახლა დღევანდელი ტექნოლოგიები და იმედი ძალიან იოლია გასვლა. გასვლა კითხავს, რას გულიცხოთ თქვენ ამ დიალოგში? დღემდე აი ეს კითხვა არავის არ დაუსვავს, თანამშრომლებთან მიდით, არავის არ დაუსვავს აფხაზ მხარესთან, რას გულიცხოთ დიალოგში? მოდი დავიწყოთ დიალოგი, ჩვენ წინამდე კი არა ვართ. რას ველოდებით? მაგრამ ძალიან შემაშფოთა და გული დამწყვიტა აი ამ დანიშნულებს, ეს პიროვნულად მე უფრო პროტენზია არა მაქვს მინისტრთან, იმიტომ რომ შეიძლება მართაც ვასწლოებს ხელს. მე ანუ ავტორიტეტი არ არის იმ სივრცეში. პრემიერ-მინისტრის ამჯი აქვია გამიკვირე, ხა მაინც გახარიათ პატივსებ ნამდვილად და მიმაჩნია, რომ მათას ბევრი მინუსების მიუხედავად აშკარად ადამიანი ცდილობს რაღაცა სიტუაციიდან გამოძოს და როცა ასეთ მინისტრს ნიშნავს, არა? უცებ შერები, ანუ შენ რა პოლიტიკას აწარმოებ, რა რისი შეტყობინება გინდა? კაცი გთხოვს იქედან გამოსტილი ადამიანი, ზვიგენი ამ სფეროში. გეუბნება რომ მოდი დავილაპარაკოთ და შენ ვის თავაზობ და რას თავაზობ? რა პოლიტიკას თავაზობ? რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დამაფიქრებელი და გულდასაწყვეტია.
საქართველოს, იმიტომ რომ რაღაც შანსებს უშვებს, ჩვენ ხავ კარგავთ რაღაც შანსებს და მეორე ყველაფერს დავაბრალებთ რუსეთს და რუსეთმა რა თქმა უნდა ჩვენ სად რუსეთ და ჩვენ დაახლოებით ესეთი გასტა. ადულია დაბრალება, შედეგს რას მიიღებთ და რამდენად იქნება ეს დიდი შეღავათი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატა, მე სანამ მაქვს შესაძლებლობა რომ კლავ ვიმუშავ ამ მიმართულებით კონფლიქტების თემა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა პირადად ჩემს რომელსაც ძალიან ხშირად შეელობთ და იქნებ ხანდახან რაღაც მოისმინო და გაითვალისწინო. დიდი მადლობა პაატა ზაქარიაშვილი იყო ჩემი სტუმარი. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით 21:30-ზე უკვე ხუთ შაბათს ხვალკი 21:30-ზე კი ნინო ჯანგირაშვილი ბარიერით დაგებრუნდებათ. მადლობა.